ყოველ ზამთარს იწყებოდა ჭინკაობა, როცა წყლის ბოროტის სულები ამოდიან. ბებია გვაფრთხილებდა, რომ ისინი ადამიანებს იტყუებენ და გზას უბნევენ, მაგრამ ბაბუაჩემს, ზაქროს არ სჯეროდა. სრურწმენაა, თქვა მან, და იმ ღამეს მარტო წავიდა ტყეში. ყინვიან სიჩუმეში თოვლი უცნაურად ჭრაჭუნებდა, წუნებდა. ზაქრო ბილიქს მიუყვებოდა, როცა ქარმა შორეული წვრილი ხმა მოიტანა. ეს იყო ჩუმის სიცილი, რომელიც თითქოს მის სახელს იმეორებდა. ის შეჩერდა, ირგვლივ მხოლოდ ბნელი ხეები იდგა. მალევე ხეებს შორის მან დაინახა მოძრავი ჭრდილები. ისინი პატარები იყვნენ, ანთებული თვალებით. ერთი დაკარგული ბატკანივით ბღაოდა, მეორე კი ბავშვივით ტიროდა და დახმარებას ითხოვდა. ზაქრო მიხვდა, რომ ეს ხაფანგი იყო. ის უკვე ღრმად იყო ტყეში, გარშემორტყმული ამ არსებებით. მათი ჩუმი კისკისი ყურებში უბურღავდა და სულ უფრო უახლოვდებოდა. ბაბუა მიხვდა, რომ ძველი ლეგენდები სიმართლე იყო, მაგრამ უკვე გვიანი იყო. ზაქრო სახლში აღარ დაბრუნებულო.